ველმა გამომიგზავნა ამანათი, არის სხვადასხვა მერჩი და ვნახოთ ერთად თუ ზუსტად რა არის, მოკლედ ეხლა გავხსნი და ვნახოთ. პირველი არის ჰუდი ველის ბრენდირებით. და ჩავიცვამ, ვნახოთ, აქეთ უკან აქვს ვეილი მიხატული. ეგ არის მოკლედ ასეთი ჰუდია. მაგერ ვეილი და უკან ნახატი აქვს. რას ფიქრობთ აბა? ეს ერთი კარგია, მომეწონა მე. ეხლა ვნახოთ უკვე სხვა ნივთები. ეს უკვე არის მაისური, oversize და იქაც ბრენდირება არის ვეილის. სათამაშო თუ ვინმეს გინდათ გაჩვენებთ. ვეილის სათამაშოა ვეშაპი რა. მოკლედ მადლობა ველს საჩუქრებისთვის და ვისაც გინდათ გამოყენება პლატფორმის, აღწერაშია ზუსტად ასე აწერია. სანდო პლატფორმა 4-ზე მეტი აქვს შეფასება Trustpilot-ზე, ანუ საიტების შეფასების პლატფორმაზე და შესაბამისად არის სანდო, ვინც ეძებთ სანდო პლატფორმას, Whales გაუწევდი რეკომენდაციას, ჩემი არხის აღწერაშია ლინკი.